საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო გაეროს ბავშვთა ფონდისა და საქართველოს მუშაკთა სოციალურ მუშაკთა ასოციაციის მხარდაჭერით აჭარის რეგიონში ახორციელებს პროექტს, რომლის მთავარი მიზანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სტატუსის დადგენის პროცესი სამედიცინო მოდელის ჩანაცვლება სოციალური მოდელით. დიახ, პროექტის საშუალებით საზოგადოება და სახელმწიფო გაიგებს, რა საჭიროებები აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს სამედიცინო დაწესებულების მიღმა, რამ და როგორ უნდა შეუწყოს ხელი მათი ყოველდღიური საქმიანობის უფასოვნად შესრულებას და რატომ არის სამედიცინო მოდელი ამ პროცესში არსებული საუკეთესო პრაქტიკა. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები სწორედ ამ თემის შესახებ გვესაუბრებიან, საქართველოს სოციალური მუშაკთა ასოციაციის ხელმძღვანელი ქეთი გიგინეიშვილი და ამავე ასოციაციის წარმომადგენელი მაგული შახაშვილი არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. შეგიძლიათ შემოგვიერთეთ საღამშვიდობისა. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ხალხო მოგესალმებით. პრინციპში არაერთხელ გვისაუბრეთ ამ თემის შესახებ. ქეთი, ეხა შენ განაცხადებით, რა თქმა უნდა, დამატებით ინფორმაციას. პირველ რიგში უნდა კითხოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი არსებული მოდელის ჩანაცვლება და რას მოუტანს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს სოციალური მოდელით ჩანაცვლება არსებული მოდელის. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მართლაც მნიშვნელოვანი თემა. ამ მომენტისათვის სახელმწიფო სამედიცინო მოდელით ხელმძღვანელობს და თავის მომსახურებებს თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის შეფასების პროცესს ყველაფერს გეგმავს სამედიცინო ანამნეზი და დიაგნოზიდან გამომდინარე. თავისთავად ადამიანი მხოლოდ სამედიცინო ანამნეზი არ არის და მას სხვა საჭიროებებიც გააჩნია, რომელიც თავის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარეობს. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების შემთხვევაში ნებისმიერი დიაგნოზის მიღმა არის ასევე ფუნქციონირება ადამიანის, რომელიც შესაძლოა შეზღუდული იყოს თავისი სამედიცინო მდგომარეობიდან გამომდინარე და სწორედ სოციალური მოდელი ამას გულისხმობს, რომ ადამიანი დავინახოთ არა მხოლოდ თავისი სამედიცინო ანამნეზიდან გამომდინარე, არამედ მისი სოციალური და ფსიქოლოგიური საჭიროებებიც გავითვალისწინოთ და მომსახურებები, რაც ამ ადამიანს დასჭირდება მომავალში იმისთვის, რომ მისი ფუნქციონირება და ყოველდღიურ ცხოვრებაში მისი ჩართულობა საზოგადოებრივ საქმიანობაში მისი ჩართულობა იყოს სრულყოფილი, სწორედ ეს უზრუნველყოთ ამ სოციალური მოდელის საშუალებით. მიზანი სწორედ ამ პროექტის ეს არის, რომ გამოვცადოთ რა განსხვავებაა სამედიცინო და სოციალურ მოდელს შორის, რა კარგი არის სოციალური მოდელი და როგორ შეიძლება ამან დააკმაყოფილოს შესაძლებლობები. ეს პროექტის ერთ-ერთი მიზანი კონკრეტული დასკვნების მომზადებაა. სახელმწიფო ამ დასკვნებს რა ფორმით და როგორ გაითვალისწინებს? საინტერესოა, რამდენად აქტიურად არიან თქვენთან თანამშრომლობაში და რამდენად ჯანსაღად საუბრობენ აი ამ გამოწვევის შესახებ. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ამ ინიციატივას სათავეში უდგას ჯანდაცვის სამინისტრო და როდესაც ჩვენ დავიწყეთ ეს ინიციატივა, მაშინ გააშუქეთ თქვენ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ასევე ვიტყოდით, რომ რეგიონის მთავრობაც ძალიან კარგად არის ჩართული და კარგად თანამშრომლობს, იმიტომ რომ ეს ისეთი ინიციატივაა, თუ მთავრობა არ ხელმძღვანელობს ამ აქტივობებს, მაშინ არ მგონია რომ ეს იყოს შედეგიანი და ვიტყვი იმას, რომ თითქმის დაგეგმის დღიდან ჯანდაცვის სამინისტრო, კერძოდ სოციალური დეპარტამენტის ხელმძღვანელი თავად არის ჩართული სამუშაო ჯგუფებში ინსტრუმენტების, ანუ შეფასების ინსტრუმენტების განხილვაში, შუალედურ მონაცემების შუალედურ განხილვაში. აი ხო მაგალითად მიმდინარეობს ბავშვის ფუნქციონირების შეფასების ინსტრუმენტის სტანდარტიზება, რაც ნიშნავს, რომ გვექნება ეროვნული ინსტრუმენტი, რომელიც ამ ინიციატივას კიდევ უფრო შედეგიანს გახდის და აი ზუსტად რამოდენიმე დღის წინ ქონდა კიდევ გაერთიანებული შეხვედრა ჯანდაცვის სამინისტროსთან, რომ გავდიოდი ყველა იმ ვარიანტს, რომ როგორი უნდა იყოს ინსტრუმენტი და გარდა ესეთი მუშაობისა, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანია დაინახოს, რა კარგ შედეგს მოიტანს ეს ინიციატივა თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის, ამიტომ მათი ჩართულობაც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია ისევე როგორც მთავრობის, და სახელმწიფო უნდა დაინახოს, როგორც ქეთი მაღნიშნა, განსხვავება, რას მისცემს სახელმწიფოს ეს ინიციატივა იმ კუთხით, რომ უკეთესად დანერგოს პროგრამები, ბენეფიტები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის და ეს არ იქნება მხოლოდ ჯანდაცვის სამინისტროს საქმე და პასუხისგებლობა, შემდგომ რა თქმა უნდა მთლიანად მთავრობისთვის იქნება მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომ ინფრასტრუქტურა იქნება, დასაქმება იქნება თუ ასე შემდეგ, როგორ უნდა უპასუხოს ამ ყველა საჭიროებას. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის ნინო ჟერაძის ვიდეო კომენტარი ზუსტად ამ საკითხის შესახებ და შემდეგ გავაგრძელოთ.
ჩვენს რეგიონში პროექტი დაიწყო მიმდინარე წლის თებერვლის თვეში. მთავარი მხარდამჭერი და პროექტის ინიციატორი გახლავთ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო, გაეროს ბავშვთა ფონდი, სოციალურ მუშაკთა ასოციაცია და გაფორმდა სამხრივი მემორანდუმები ურთიერთთანამშრომლის აღნიშნულ ორგანიზაციებსა და აჭარაში მოფუნქციონირე 6 სამედიცინო დაწესებულება შორის. პროექტი გახლავთ სტატუსის მინიჭების ახალი მეთოდოლოგიის დანერგვის პილოტი, რომელიც დაიწყო აჭარის რეგიონში და მიმდინარეობს 2019 წელს, სავარაუდოდ წლის ბოლომდე გაგრძელდება. მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ სტატუსის მინიჭების მეთოდოლოგია შეიცვალოს, იყოს რეალურ საჭიროებებზე დაფუძნებული, განსაზღვრავდეს ფუნქციურ შესაძლებლობებს და სოციალურ საჭიროებებს რეალურად. ის მოიცავს როგორც პირთან გასაუბრებას, ასევე ჩართულობას, ეს იქნება ოჯახი, სამეგობრო თუ ასე შემდეგ და რა თქმა უნდა მთავარი ინსტრუმენტი გახლავთ ის შეფასების ინსტრუმენტი, რომლის შესახებაც დატრენინგდნენ პირველ რიგში შემთხვევის მენეჯერები, ანუ სტატუსის მინიჭებაზე ასე ვთქვათ დამატრენინგებელი პირები, რომელთა რაოდენობა არის 20 და ისინი მიმაგრებული არიან თითოეულ სამედიცინო დაწესებულებაზე, ისინი ადგილობრივ ექიმებთან ერთად გავენ ახალ მეთოდოლოგიას. ეს არ არის რა თქმა უნდა დღეის მდგომარეობით ნორმატიული დოკუმენტაციით აღიარებული, მაგრამ ეს არის პილოტი, რომელიც შესაძლებლობებს მოგცემს განსაზღვროს არსებული და ახალი მეთოდოლოგიის დადებითი და უარყოფითი მხარეები და იგი წლის ბოლოსთვის თუ მომდევნო პერიოდისათვის თუ კი დადებითად და კარგად იქნება შეფასებული, რა თქმა უნდა შესაბამისი ნორმატიული ბაზით იქნება გამყარებული. აქამდე რა სისტემაც ჰქონდა, იყო ორიენტირებული დიაგნოზებზე და კოდებზე, რაც პრაქტიკა მაჩვენა, რომ ზოგადად ამან გარკვეული თავისი უარყოფითი მხარეები და სისუსტეები დაგვანახა. აქედან გამომდინარე საჭიროება დადგა იმისა, რომ არსებულ დოკუმენტაციაში იქნა შეტანილი გარკვეული კორექტირებები და ეს იყოს რეალურ საჭიროებებზე დაფუძნებული. უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში საზოგადოების ცნობიერების დონე უფრო ამაღლდა და რა ვიცი, არ მეგულება პირი, რომელსაც ირგვლივ გარემოცვაში ასეთი მეგობარი, ნაცნობი, ნათესავი ან ვინმე არ ყოლოდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არამხოლოდ პილოტირება, არამედ ზოგადად ცნობიერების დონის ამაღლება ამ საკითხთან მიმართებაში არის მნიშვნელოვანი, რასაც ეს პილოტირებაც ხელს შეუწყობს, რა თქმა უნდა. ჩვენ ვიხილეთ, სახელმწიფოს მხარე მნიშვნელოვანია ვისაუბროთ სოციალურ მუშაკთა ასოციაციის როლის შესახებ, როგორია თანამონაწილეობის პროცესში, სწორედ ასოციაციის მნიშვნელობა, ამის შესახებ რამდენიმე სიტყვით გვითხრათ, რას ახორციელებს და მიმართულებით. საკმაოდ დიდი როლი გვაქვს ამ ყველაფერში, რაც ძალიან კარგი არის თავისთავად. საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაცია არის უშუალო განმახორციელებელი პილოტის, ამ პილოტური პროექტისა, გაეროს ბავშვთა ფონდის და USAID-ის მხარდაჭერით, რა თქმა უნდა, და ასევე ჯანდაცვის სამინისტროს, როგორც მაგული მოკლე აღნიშნა, აქტიური მხარდაჭერით. ჩვენ აჭარის რეგიონში მუშაობის საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს სხვა პროექტებიდან გამომდინარე და გვიხარია, რომ ახლა ამ პროექტის ფარგლებში თუ ახორციელებს ჩვენი გავლით ხდება, ასე ვთქვათ, ყველაფერი, რაც პილოტური პროექტის ფარგლებში იგეგმება, ყველა ღონისძიების განხორციელებაზე პასუხისმგებელი არის საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაცია. ჩვენ ვართ ასევე დამსაქმებელი ამ ადამიანების და იმედი გვაქვს, რომ რაღაცა აქტიურ ფაზაში შევედით. ახლა 4 თვე გავიდა უკვე, რაც პილოტი დაიწყო. საკმაოდ საინტერესო შედეგები გვაქვს და ახლა რაღაცა ფიქრობთ, რომ შევცვალოთ ჩვენი ღონისძიებები და უფრო მეტი ადამიანის შემოდინებას უზრუნველყოთ ამ პროექტში. ახლა ამ პროექტში გამოჩნდნენ ახალი ადამიანები, როგორც მივხვდით, ესენი არიან შემთხვევის მენეჯერები და ფუნქციური შეფასებლები, იმიტომ რომ რაკი სამედიცინო მოდელი იყო პრინციპში, აქამდე ასეთი უფრო აქტიური ექიმების როლზე დანიშნულებაზე ჩვენ ბევრი გვისაუბრია და ისიც ვიცით, რომ ძირითადად კონცენტრირებულები არიან შესაძლებელ შესაძლებლობებს ქონა პირთა დიაგნოზზე. ამიტომ ახლა თქვენ უნდა გითხრათ, ვინ არიან შემთხვევის მენეჯერები და რატომ არის მნიშვნელოვანი ფუნქციური შეფასება სოციალურ მოდელში. კარგი კითხვა, დიდი მადლობა.
Ratom გადავწყვიტეთ, რომ ესეთი მოკლედ ესეთი ინიციატივა ყოფილიყო, ანუ შემოგვაყვანეს შემთხვევის მენეჯერი და ფუნქციების შეფასების სპეციალისტი. Სანამ დავიწყებდით საერთოდ ინსტრუმენტებზე ზრუნვას და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვესაუბრებოდით თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მშობლებს, თუ რა სირთულეებს ხვდებოდნენ ისინი არსებულ სისტემაში და გამოიკვეთა რა ის, რომ ინფორმაციის ნაკლებობა ნამდვილად იყო პრობლემა, ის რომ ადამიანი როდესაც მიმართავს სამედიცინო დაწესებულებას, იმიტომ კი არა რომ სამედიცინო დაწესებულება უყურადღებოდა ცუდი, ანუ სისტემა გვაქვს ესე აწყობილი, რომ ისინი აწოდებდნენ მოკლე ინფორმაციას იმის შესახებ, თუ ეკუთვნოდა თუ არა მას ესე თუ ის დიაგნოზი, ანუ პროცესი როგორ უნდა გაევლო და რაღაც, ეს ასევე ნაკლებად ინფორმირებული იყო ან თავად მაძიებელი, ან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის მშობელი. ანუ ამან დაგვანახა, რომ მნიშვნელოვანი იყო ისეთი სპეციალისტის, ისეთი ადამიანის შემოყვანა ამ სისტემაში, რომელიც დაიწყებდა ამ შემთხვევას და მიადევნებდა, ასე რომ ვთქვათ, პროცეს თვალყურს, რომ ადამიანმა ისე გაიაროს ეს შეფასების პროცესში, რომ ის იყოს ინფორმირებული და ეს ინფორმაცია შეფასების დაწყებიდან, ასევე სხვადასხვა მომსახურებაში რეფერირებამ, რეფერირების ჩათვლით, მან უზრუნველყოს, რომ ეს პროცესი ამ ადამიანის მონაწილეობით და მისი უფლებების დაცვით მიმდინარეობს. აი, ამიტომ არის შემთხვევის მენეჯერი საჭირო და მეორე მნიშვნელოვანი შემთხვევის მენეჯერს აქვს ასევე მოვალეობა, რომ სოციალური პროფილი შეავსოს. ეს სოციალური პროფილი მოიცავს ინფორმაციას ადამიანის დემოგრაფიულ მონაცემებს, ეს ერთი, მეორე მნიშვნელოვანი, რომ როგორი საცხოვრობს ადამიანი, როგორი არის მისი გარემო, რა ტიპის დამხმარე საშუალებებს იყენებს ან საჭიროებს. ასევე ზრუნვის კუთხითაც, რაზე მიუწოდება ხელი და თავად რას თვლის საჭიროდ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის კითხვარი სოციალური პროფილის, რომელსაც ზოგადად შემთხვევის მენეჯერი ექიმიდან უკვე რეფერირებულ ადამიანთან ერთად ახსენებს და იგებს იმას, თუ რა საჭიროება აქვს ამ ადამიანს და შემდგომში, რა თქმა უნდა, ეს 20 წუთი გრძელდება ხოლმე ზოგადად, ეხლა რაც გამოუცადეთ ჩვენი პრაქტიკიდან ეს ინტერვიუ და შემდგომ ნიშნავს უკვე ფუნქციონირების შეფასების პროცესსაც. პირველ რიგში რაც არის, ადამიანებს აწოდებენ თავად ექიმებიც ინფორმაციას, რომ მათ შეუძლიათ პილოტში მონაწილეობა, იმით რომ მიეხმაროს სახელმწიფოს აი ამ ინიციატივის დანერგვაში, თუმცა უფლება თუ არ ითქვენ, ანუ მათი უფლებების შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია არის ჩადებული და შემდგომ შემთხვევის მენეჯერი გადასცემს შეფასებას უკვე ფუნქციონირების შეფასების სპეციალის. ჩვენ და ანუ ვახსენეთ ადრეც სხვა გადაცემებში რამოდენიმეჯერ, რომ ორივე სპეციალის, შემთხვევის მენეჯერების და ფუნქციონირების შეფასების სპეციალისტების მომზადდა, მაგალითად ფუნქციონირების შეფასებისთვის 23 ესეთი ინტენსიური სატრენინგო დღე გაიარეს და ეხლა სუპერვიზიას გადიან პროფესიონალების ფრიდან. შემდგომ უკვე, როდესაც ფუნქციონირების შეფასების სპეციალისტამდე მივდივართ, ძალიან რომ არ გავაგრძელო, რა არის ფუნქციონირება? ფუნქციონირება არის ის, რომ თუ როგორ ფუნქციონირებს ადამიანი ყოველდღე, რა ჭირდება, როგორია მისი დამოუკიდებლობის უნარჩვევები, კომუნიკაცია, სოციალური ადაპტაცია და ასე შემდეგ, იმიტომ რომ დიაგნოზი ერთია, მაგრამ ეს დიაგნოზი როგორ აისახება ადამიანის ყოველდღიურობაზე, აი ამას აფასებს ფუნქციონირების შეფასების სპეციალისტი და მე გვაქვს მულტიდისციპლინური გუნდი, საის კონცეფცია, სადაც შემთხვევის კონფერენციასაც ვეძახით ხოლმე და ალბათ ამას ვისაუბრებთ. მულტიდისციპლინური ჯგუფის მუშაობაზე გადავალთ, მაგრამ და შემთხვევის მენეჯერის გიორგი გურულის მცირე ინტერვიუ გვინდა ნახოთ. ის დეტალურად საუბრობს არა მხოლოდ იმაზე, ვთქვათ, როგორ მოქმედებს და აქ ვიწერს ამ კითხვის მოქმედების პროცესს, არამედ იმასაც, თუ რა გამოიკვეთა ზუსტად ამ კითხვის შესახებ და შემდეგ გავავრცელოთ ცალკე. ნახოთ ეს ვიდეო. საპილოტე პროგრამა ამ ეტაპზე მხოლოდ და მხოლოდ აჭარაში ტარდება, 6 დაწესებულებაში, აქედან 4 ბათუმშია, 1 ქობულეთშია და 1 შუახევშია. ამ ეტაპზე ბათუმში არის 5 შემთხვევის მენეჯერი. ჩემთან პროექტში ჩართული პირი ან კანდიდატი პროექტში ჩართვის ხდება ექიმის გადმომისამართებით. როდესაც ჩემთან მოდის ეს პიროვნება უკვე მთლიანად ვაცნობ საფუძვლიანად, რაზეა საუბარი, რას ეხება სოციალური მოდელი. ამის შემდეგ სურვილის მიხედვით, თუ აქვს კონკრეტულ პიროვნებას სურვილი ჩაერთვება ამ პროექტში, გვაქვს სპეციალური ინფორმირებული თანხმობის ფორმა. უფლებები აქვს ჩამოწერილი პროექტში, როდესაც მიიღებს მონაწილეობას. გვაქვს ბავშვების სოციალური პროფილის კითხვის, დასრულების სოციალური პროფილის კითხვარი და ასევე დასრულების მხარდამჭერი პროფილის კითხვარი.
სადაც გამოვლინდება ყველა ის სოციალური პრობლემები, რაც ამ ადამიანს გააჩნია. ეს არის დასრული პირის საჭიროებებისა და რესურსების შეფასების ანკეტა. აქვე უნდა მოინიშნოს სტატუსის დადგენის რა ეტაპია, უკვე დადგენილი აქვს და გადამოწმებაზეა მოსული პიროვნება თუ ეხლა ხდება სტატუსის განსაზღვრა. თუ უკვე მინიჭებული აქვს სტატუსი, აქვე იწერება რომელი სტატუსი აქვს მინიჭებული. მაგალითად, კეთრად გამოხატული არის პირველი ჯგუფი, მნიშვნელოვნად გამოხატული არის მეორე ჯგუფი და ზომიერად გამოხატული არის მესამე ჯგუფი. შემდეგი უკვე გადავდივართ, ადამიანი არის თუ არა დასაქმებული, აქვე იწერება, ასევე მიეთითება რის გამო არ მუშაობს, აქ არის ასევე დამოუკიდებლად ცხოვრების და აი დახმარების საჭიროება. მაგალითად, პიროვნება ცხოვრობს ოჯახში, დედასთან, მამასთან და ასე შემდეგ ოჯახის წევრებთან აბსოლუტურად დამოუკიდებლად. ცხოვრობს ოჯახში და საჭიროებს მნიშვნელოვან დახმარებას და ცხოვრობს ოჯახში და საჭიროებს მცირე დახმარებას. შემდეგი არის დამხმარე მოვლელი. აქ არის საუბარი, სჭირდება თუ არა დამხმარე მოვლელი, რა ინტენსივობით სჭირდება. შემდეგი არის მხარდაჭერა. ეს მხარდამჭერი არის პირი, რომელიც სასამართლოს მიერ ენიშნება ზრდასრულ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირს. შემდეგი არის დამხმარე საშუალებები. მაგალითად, ეტლებილი ყავარჯენი თუ სარგებლობს ამ შემთხვევაში, თუ არ სარგებლობს და სჭირდება და თვლის რომ სჭირდება და მიზეზის ეთითება რატო არა აქვს. შემდეგი არის სოციალური მომსახურებები. ეს არის ის მომსახურებები, რომლებიც სახელმწიფოს გააჩნია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის. თუ სარგებლობენ, აქაც იგივე კითხვებია, ან თუ თვლიან, რომ ვერ სარგებლობენ და სჭირდებათ, ისიც ინიშნება და მიზეზები ასევე რატო ვერ სარგებლობენ. აქ არის საუბარი თუ პენსია აქვს დანიშნული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის, ასევე სოციალური პაკეტი, ან ხანდაზმულის პენსია, ან დემილობის შემწეობა. ამით თავდება ეს სოციალური კითხვარი, ამის შემდეგ უკვე ნიშნავთ ფუნქციურ შეფასებას. ანუ დასრულდა კონკრეტულ პიროვნებაზე სტატუსის მინიჭების პროცესი, ანუ არიეთქვა, ან განესაზღვრა. ამის მერე იკრებება მულტიფუნქციური გუნდი. მულტიფუნქციურ გუნდში შედის ექიმი, შემთხვევის მართვის მენეჯერი და ფუნქციური შეფასების სპეციალისტი და ერთობლივად ხდება შეჯერება კონკრეტულ кейსზე და რეკომენდაციების გაცემა. იმ ძირითადზე თანხდებით, რაც აუცილებელი და მნიშვნელოვანი ამ ადამიანის ჩამრთელობისთვის, ფუნქციონირებისთვის და იწერება რეკომენდაციები შეთანხმებულად და ამ რეკომენდაციების საფუძველზე შემდეგ პროგრამებში ხდება გადამისამართება. ეხლა რაც გამოვლინდა ძირითადად, რაც მნიშვნელოვანი არის, ინფორმაციის ნაკლებობა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ინფორმაცია 50%-ზეც არ აქვს. ჯერ უბრალოდ ისიც არ იცის, როგორ უნდა მოიქცეს თვითონ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი. თუნდაც მშობელი, ოჯახის წევრი და ან კანონიერი წარმომადგენელი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამ კუთხით ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოვლინება, რაც დავინახეთ და ასევე მნიშვნელოვანი საჭიროებებიდან დასაქმება. სულ ყველა გვაწერინებს, რომ თუ იქნება ჩვენზე მორგებული, ადაპტირებული იქნებ ვიმუშაოთ. ასევე შემთხვევის მენეჯერი ადევნებს თვალყურს, რამდენად მიიღო ამ ადამიანმა ეს თუ ის მომსახურება. დაუშვათ იგივე დასაქმების კუთხით, ან სოციალური პროგრამა, თუნდაც რეაბილიტაცია ნებისმიერი, რაც არის ამ ეტაპზე ბაზაში. ჩვენ დავბრუნდით და უცხოთ ნოვისარგებოთ უბრალოდ გავაგზავნეთ, რაც გიორგიმ რეალურად თქვა, ორი პრობლემა, რაც იყო, ეს არის ინფორმაციის მიწოდება სახელმწიფოს მხრიდან. მეორე არის დასაქმება, ინფორმაცია შესაძლოა არსებობდეს რიგი სერვისები. კარგია რომ არსებობს, თუმცა მნიშვნელოვანია თითოეულმა ადამიანმა იგრძნოს საკუთარ თავზე სახელმწიფოს მხარდაჭერა. აი ამის მიმართულებით რა უნდა გაგკეთდეს? იმიტომ ჩვენ არაერთი თუნდაც კურიოზული სიტუაციაც გვახსოვს და ძალიან პრობლემური მწვანე სიტუაცია, როდესაც ადამიანს მოქალაქეს შეშმოპირ ძალიან სჭირდება კონკრეტული მიმართულების სერვისი, თუმცა ვერ ღებულობს ამას. ეს იქნება თუნდაც ჩვენ საუბრობდით, როდესაც ვიდეო გადიოდა, ეს ტერიტორიული ამბები საკითხი შეიძლება ვთქვათ სოფლიდან მოხდეს ცენტრში ჩამოსვლა და ეს მისთვის შეუძლებელი ყო. აი როგორ უნდა მივიდეს სახელმწიფო თითოეულ მოქალაქემთან? ჯერ იმას ვიტყვი, რატომ არის ეს პრობლემა, ხო? კი ბატონო, კურიოზული სიტუაციები ძალიან ბევრია, თუნდაც ის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა ხშირად არის სერვისები, რომ მომსახურებები თვითონ, თუნდაც მუნიციპალიტეტში, თუნდაც იმ თავის სოფელში ადგილობრივ მთავრობასაც შეიძლება ჰქონდეს ან ცენტრალურ მთავრობას
მომსახურები, მაგრამ არ იცის ამ ადამიანმა მომსახურების შესახებ, ქონდა მე თვითონ ასეთი შემთხვევა და წლობით ეს ბავშვი იყო სახლში ჩაკეტილი, ვერც სკოლაში წავიდა, ვერაფერი ვერც გადაადგილდებოდა, იმიტომ რომ არ იცოდა თავისმა ოჯახმა, არც იქ მომუშავე სხვადასხვა სპეციალისტებმა, სხვადასხვა უწყების წარმომადგენლებმა, რომ კონკრეტული მომსახურებები ამ ბავშვის საჭიროების დაკმაყოფილებისთვის არსებობდა. ნამდვილად დიდი პრობლემაა, პრობლემა ისიც, რომ არ ხდება ინფორმაციის გაცვლა უწყებებს შორის. ძალიან ხშირად ადგილობრივმა წარმომადგენლებმა შეიძლება არ იცოდეს ცენტრალური მთავრობის პროგრამა და პირიქით. Da eset vtkat es vakuumi informatsiuli vakuumi tskhels ushlis imashi rom tviton ven shezgdul shezglobs kone pirma bavshma an misma ojakhma itsodes momsakhurebis shesakheb da chaertos meore problema aris informatsiis mitsodeba ar khortsieleba ki arasamtorob organizatsiebi mushaoben amaze rom informatsiis mitsodeba uzrunelqon ragatsnerat magram არ არის რაღაცა ერთიანი სისტემა იმისა, თუ როგორ შეიძლება ამ ოჯახებს თუ თვითონ პირებს მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, სადაც თქვათ მივლენ და ნახავენ ამ ინფორმაციას. შეიძლება ვებგვერდებიც არის, სამინისტროსაც აქვს, მუნიციპალიტეტსაც, სადაც შეუძლიათ შევიდნენ და ნახონ, მაგრამ ამ ვებგვერდზე მოძებნას და ამ ინფორმაციის ამოღებას, დამუშავებას და იმის გააზრებას, რომ ეს კრიტერიუმი მერგება თუ არ მერგება, კიდევ სხვა სახის სჭირდება, ხო? ცოდნაც სჭირდება და ცოდნაც გინდა ამ ყველაფერზე. ასე რომ ძალიან ბევრი პრობლემაა და ეს პროექტი და სოციალური მოდელი ზუსტად მაგასაც გამოიკლებს, ასე ვთქვათ. ჩვენ მაგულიმაც ახსენა, რომ ვაკეთებთ დაკვირვებას, მუდმივ დაკვირვებას პროცესის განმავლობაში, რა საჭიროებები აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და მათ შორის ერთ-ერთი ესეც არის, აქვთ თუ არა ცდომა ინფორმაციაზე და თუ არ აქვთ ცდომა ინფორმაციაზე, რა სახის პრობლემებს უქმნით ეს ყველაფერი მათ. დიახ, თქვენ როგორც თქვით, სწორედ ეს სოციალური მოდელი ამ მთლიან პროცესს შეისწავლის და ბიუჯეტის დაგეგმარების საკითხში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ ჩვენ ვიცით მოქალაქეები, რომლებსაც ჰქონდათ რაღაც სერვისზე მოთხოვნა, თუმცა ერთ წელს ვერ მოახერხეს და მეორე წელს უკვე ეს პროგრამა აღარ გადავიდა, გაუქმდა თანხების სხვა მხრივ გადანაწილი და აი ამ პროცესში თუნდაც სააგენტოს მონაწილეობა რამდენად მნიშვნელოვანია, ის ვინც თქვა სახელმწიფო ფულად რესურსებს ანაწილებს, თქვენი აზრის გათვალისწინება ამ შემთხვევაში და თქვენი კომპეტენციის რამდენად მნიშვნელოვანია. იცით რა, სწორედ ესე დავგეგმეთ ეს პილოტური პროცესიც. გიორგი მისაუბრა ზუსტად აი სოციალური პროფილის კითხვარი, კითხვარის გარშემო, ხო? სწორედ ამ მიზნით შევქმენით, რომ ერთი გავიგოთ, ანუ როგორ უნდა მივიდეს სახელმწიფო, თქვენ დასვით შეკითხვა ადამიანამდე, უნდა მივიდეს სწორედ აი ეს გავსი ინტერვენციებით, რომ როდესაც ადამიანი მომართავს სისტემას, გავიგოთ მას რა საჭიროებები აქვს, თითო რას მიიჩნევს საჭიროდ, იმიტომ მხოლოდ არა ის, რომ სახელმწიფომ დაგეგმა დამხმარე საშუალებების პროგრამა, სოციალური პროგრამა. არა, ჩვენ ასე უნდა მოვისვენოთ იმ ადამიანს, ერთი რამდენად ადგება ეს ყველაფერი, რამდენად მიუწვდება ხელი, რამდენად იყენებს და მე კიდევ რამე ხომ არ ჭირდებათ ისეთი, რა თქმა უნდა, შეუძლებელია თითეული ინდივიდის ინტერესის გათვალისწინება სრულყოფილად, მაგრამ ამისკენ უნდა წავიდეს სახელმწიფო, რომ შეიქმნას ისეთი ბაზისური სერვისები და ისეთი ხარისხიანი, რაზეც სახელმწიფო რაციონალურად დახარჯავს თავის ფინანსებსაც და ადამიანები მიიღებენ სარგებელს და ამისთვის, როგორც მეორე ვისაუბრეთ, ადამიანებს თავად უნდა ქონდეთ ინფორმაცია და უნდა შეიქმნას ისეთი სისტემა, როცა ადამიანს ვეკითხებით აზრს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ხა სოციალურ მოდელზე ადრეს ვისაუბრეთ, რომ ეს არის მთელი პარადიგმა, ფილოსოფია, დაწყებული სტიგმების დაძლევიდან, გარემოს ბარიერების მოხსნით, მაგრამ პირველი ნაბიჯი აი სტატუსის განსაზღვრის, ეს არის პირველი შესავალი ეტაპი ამ მიმართულებით და როგორც ასოციაცია მუშაობს ასევე თემთან, ესაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ინფორმირება მივიდეს და მაღალმთიან, როგორც ვთქვით, მუნიციპალიტეტებში შეხვედრები იმართება, რომ ადამიანებს ვაცნობოთ ამ ინიციატივის შესახებ და მე მათ თავად გადაწყვიტონ უნდა თუ არა მონაწილეობა. დიახ, სოციალურ მოდელში, როგორც უკვე ხვდეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა ხდება სამედიცინო დაწესებულების მიღმა და რა საჭიროებები არსებობს ყოველდღიურ ცხოვრებაში. როგორ უნდა გავიგოთ ეს ყველაფერი და როგორ უნდა დავეხმაროთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, რომ საზოგადოებით სრულფასოვანი წევრები იყვნენ, ამ შესახებ საუბრობს ფუნქციური შემფასებელი იაშანთაძე, რომელიც მცირე ინტერვიუს შემდეგაც გავაგრძელებთ საუბარს. Thank you.
Проектის პილოტირება აჭარის რეგიონში უკვე აპრილიდან დაიწყოს. აქამდე თუ უფრო ძირითადი აქცენტი ხდებოდა მათ სამედიცინო პროფილზე, იმაზე თუ რა დიაგნოზი აქვთ, რა მედიკამენტები სჭირდებათ და რა მკურნალობა სჭირდებათ. ეხლა რაღაც დოზით იცვლება ყველაფერი, გადადის უკვე სოციალურ მოდელზე და აქ ძირითადი აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ადამიანმა შეძლოს დამოუკიდებლად ფუნქციონირება და ასევე მოხდეს თავისი სოციალური საჭიროებების განსაზღვრა და ფუნქციური საჭიროებების გაგებაც. თავიდან სტატუსის მაძიებელი პირი მოდის ექიმთან, ექიმი შემდგომში ამისამართებს შემთხვევის მენეჯერთან, შემთხვევის მენეჯერი ახდენს ძირითადად სოციალური პროფილის შევსებას და შემდგომში უკვე თუ თანახმა იქნება პირი რომ ჩაერთოს აღნიშნულ პროცესში, უკვე ფუნქციური შეფასების სპეციალისტი აფასებს მას. ფუნქციური შეფასების მიზანია იმის გაგება თუ რა გავლენას ახდენს ზოგადად ჯანმრთელობის მდგომარეობა ადამიანის ფუნქციონირებაზე. ფორმები არის ბავშვის, რომელიც სწავლობს ბავშვის ზოგადად ფუნქციონირების დონეს და ასევე არის ზრდასრული პირის ფუნქციონირების კითხვარი, რომელიც მოიცავს სხვადასხვა სფეროების შეფასებას. ეს არის მობილობის სფერო, გადაადგილება, ასევე თანამონაწილეობა საზოგადოებაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე არის კოგნიტური სფეროს შეფასება და ეს ყველაფერი ბუნებრივია აისახება იმაზე, რომ ადამიანი უფრო მეტად ჩანს საზოგადოების მხრიდან, უფრო მეტად ჩანს, რომ მას ყურადღებას აქცევენ და რომ ის იმსახურებს თანადგომას ყველას მხრიდან. თითქმის ყოველთვის, როდესაც ვასრულებთ ხოლმე კითხვის ბოლო ეტაპზე, ვეკითხებით ყველა სტატუსის მაძიებელ პირთულ, რა მოეწოდათ მათ, რამდენად მოეწოდათ ეს კითხვარი, რა შეიცვალა და მათგან მოდის ძალიან დიდი პოზიტივი იმ კუთხით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აინტერესებს ზოგადად საზოგადოებას, თუ რა ხდება, რას ვაკეთებ მე სახლში, რამდენად მიჭირს გადაადგილება, რამდენად მიჭირს აზროვნება სხვადასხვა კუთხით და კონცენტრირება ამ თუ იმ საკითხზე. და სწორედ სოციალური მოდელი ამ კუთხით არის, რომ არამხოლოდ მედიკამენტებით დახმარება, არამხოლოდ სამედიცინო რეაბილიტაცია, არამედ სერვისების უზრუნველყოფა, ის რომ თუ მე მჭირდება გადაადგილებისთვის დახმარი ასისტენტი, მოხდეს აი ამით უზრუნველყოფა და ამ კუთხით დაეხმაროს სწორედ სტატუსის მაძიებელ პირს, რომ ექვს სხვადასხვა დაწესებულებაში ვართ განაწილებულები, როგორც ფუნქციური შეფასების სპეციალისტები, ასევე შემთხვევის მენეჯერები და ძირითადად ვახდენთ შეფასება სტატუსის მაძიებელი პირების. პილოტირების ფარგლებში ფუნქციური შეფასების კითხვამ და ფუნქციონალ შეფასებამ გამოვლინეს სხვადასხვა საჭიროებები გარდა სამედიცინო კუთხისა, რასაც ზოგადად ექიმები და სამედიცინო მოდელი ავლენდა აქამდე. ძირითადად გამოვლინდა ის საჭიროება, რომ თანამონაწილეობის სფეროში ძალიან უჭირთ სტატუსის მაძიებელ პირებს და ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს საზოგადოებაში თანამონაწილეობა, სხვადასხვა ღონისძიებებში ჩართულობა, უჭირთ ადამიანებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ამა თუ იმ დიაგნოზის ან ამა თუ იმ დაავადების გამო ისინი არიან ჩაკეტილები და შესაბამისად სჭირდებათ ფსიქოლოგის მხარდაჭერა და დახმარება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო მობილობის კუთხით ამოტივტივებული პრობლემები, თუნდაც ის რომ რეალურად უსინათლოებისთვის აჭარაში კი გაკეთდა რაღაც დოზით ბილიკი, მაგრამ მაინც არის ხოლმე წყვეტა და ამ კუთხით კიდე სჭირდებათ ამ ადამიანებს უფრო მეტი დახმარება, რომ სრულფასოვნად შეძლონ გადაადგილება. გამოვლინდა ის, რომ ადამიანებს სხვადასხვა სფეროში აქვთ ფუნქციონირების პრობლემა და თუ გარემო იქნება მორგებული, სერვისები იქნება მორგებული, ბუნებრივია მათი ფუნქციონირების დონე აიწევს მაღლა და შესაბამისად უფრო აქტიურად შეძლებენ, რომ ისინი იყვნენ საზოგადოებრივი აქტიური მონაწილეები. მნიშვნელოვანი რჩევები მოვისმენთ კიდევ ერთხელ, რეკომენდაციები. შავჯამოთ შეგვიძლია პრინციპში და ვისაუბროთ უკვე, რას ველოდებით გრძელვადიან პერსპექტივაში ამ პროექტისგან, მიუხედავად იმისა, რომ საპილოტია, რამდენად არის იმ შანსი, რომ უკვე გაგრძელდეს, სხვა რეგიონებში გადავიდეს და დაინერგოს საპილოტებში. კი ბატონო, ეხლა ამ ეტაპზე, როგორც უკვე თქვი, აპრილიდან მოყოლებული უკვე 4 თვე გავიდა და გარკვეულ შედეგებს უკვე მივაღწიეთ და დაკვირვება შეგვიძლია პილოტის პროცესზე განვახორციელოთ. ივლისის შემდეგ უკვე გეგმავთ მულტიდისციპლინური გუნდების მუშაობაზე დაყრდნობით გამოვიკვლიოთ, რა ცვლილებას მოიტანს სოციალური მოდელი. ანუ თუ ადამიანი, თუ კი სახელმწიფო მიიღებს სოციალურ მოდელს, კონკრეტული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი აი ამ მოდელის მიხედვით მიიღებდა თუ არ მიიღებდა სტატუსს, თუ მიიღებდა, რა საჭიროებები ექნებოდა და რა მომსახურებები ექნებოდა საჭირო მისთვის, და იგივე შემთხვევაში თუ არ მიიღებდა, მაშინ ხომ არ დარჩებოდა ის მომსახურებების და საჭიროების გარეშე, არამედ მისი საჭიროებიდან
გამომდინარე შეიძლება დაგეგმილი იყო რაღაცა სხვა დახმარება ამ ადამიანისთვის იმისთვის, რომ ჩართული იყოს მაინც საზოგადოებრივ საქმიანობაში და მისაჭირებასაც უპასუხოს სახელმწიფომ. ეხლა თქვა ამ ტიპის დაკვირვებას ვახორციელებთ, ასევე დაიწყება უკვე სტატისტიკური დათვლა, რომ კონკრეტულად გავზომოთ რა შედეგები მოაქვს პროექტს, სად შეიძლება უფრო მეტი აქცენტი გავაკეთოთ, მაგალითად ინფორმაციის მიწოდების მხრივ, მაგალითად ადამიანების ისეთ ადამიანებზე წვდომაც ქონდეს, ვინც თავისით ვერ გადაადგილდება ან არ შეუძლია ჩაერთოს პილოტში თავისი ძალებით და ვინდა რომ ეს ადამიანებიც ჩავრთოთ, რაღაცნაირად მოახდინოთ მათი ჩართულობის უზრუნველყოფაც. ამას გარდა ჩვენ ასევე გავაკეთებთ შეხვედრებს თემის წარმომადგენლებთან, რეგიონულ შეხვედრებს, გავაცნობთ მათ აუცილებლად შუალედურ შედეგებს, მკითხავთ აზრს, რომ გავითვალისწინოთ მათი აზრით, როგორ შეიძლება უფრო უკეთესობისკენ წავიდეს პილოტი. და რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი გეგმა ის არის, რომ პილოტმა მოგცეს პროექტის ბოლოს ისეთი ინფორმაცია, რასაც გაუზიარებს სახელმწიფოს და ვეტყვით, რომ შენ აი ეს მოდელი გიჭდება თქვა ეს კონკრეტული თანხა, მოგცემს აი ამ შედეგს, გაგიყვანს აი ამ დადებით შედეგებზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან მიმართებაში და იმედი გვაქვს, სხვა რა თქმა უნდა, რომ სხვა რეგიონებშიც დაიწყება მსგავს პილოტები, რაც მეტი შედარებით და დაკვირვების საშუალებას მოგცემს და სახელმწიფოც დაამტკიცებს როგორც თავის მიმართულებას, პოლიტიკურ მიმართულებას. და ბოლოს ქალბატონო მაკული, თავშესაძლო შესაძლებლობის მქონე პირების აქტიურობაზე და მათ მიმღებლობაზე უნდა კითხოთ ამ პროექტის მიმართ. კი, რასაც ვისურვებდი ჩვენი მხრიდანაც და მათი მხრიდანაც, რომ უფრო მეტი იყოს აქტიურობა და ასევე მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფომაც უფრო გააქტიუროს დიალოგი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების თემთან. ჩვენ გეგმავთ, რომ სახელმწიფოს ანუ მხარდაჭერა გაუკეთეთ იმით, რომ მოეწყოს ესეთი შეხვედრა. თბილისში რამოდენიმეჯერ იყო ესეთი შეხვედრა, როდესაც მაგალითად ინსტრუმენტები შემოშავდა და გავოცანით და მათგან უკვე კავშირი მევიღეთ, მაგრამ ალბათ ეს ისეთი პროცესია, რომელიც დროდადრო კი არა, ანუ სულ ესეთ რეჟიმში უნდა ვიყოთ, დიალოგის რეჟიმში. აქ ვისურვებდი, რომ უფრო მეტი აქტიურობა გქონდეს სახელმწიფოსაც და ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. და როგორც ქეთი მაღნიშნა, რეგიონში არის სწორედ საინფორმაციო ცენტრთან იმართება ხო, ბატონ თომასთან იმართება ხო მას შეხვედრები, სწორედ ასოციაციის მხრიდან მსჯელობენ, მათგან მოდის ინფორმაცია. მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ აი ალბათ სექტემბრიდან უფრო აქტიური იყოს ეს პროცესი, იმიტომ რომ მათ გარეშე შეუძლებელი იქნება ამ პროცესის ანუ ეფექტიანად ესე დასრულება. ძალიან დიდი მადლობა ამ საუბრისთვის. მართალია დღეს ყველაფერი ვერ მოვასწრეთ, იმდენი რაღაც თქმა შეიძლება ამ საკითხზე იმდენი გამოწვევა, თუმცა საზოგადოებრივი მაუწყებელი არის პლატფორმა, სადაც აღნიშნულ საკითხებს და არამხოლოდ ძალიან დიდი დრო უნდა დაიწყოს. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ, მოწვევის მუშაკთა ასოციაცია გვესაუბრებოდა, ქეთი გიგნიშვილი და მაკული შაღაშვილი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენი გადაცემის ბოლოს გიტოვებთ ვიდეო რგოლს არჩევები ყოველდღიური ურთიერთობისთვის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. ჩვენ კი გემშვიდობებით, ორშაბათს დავბრუნდებით უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ვიდეო რგოლი მომზადებულია UNICEF-ისა და ჰეშტეგის ერთობლივი პროექტის პარტნიორად. ბენიერ უქმებს გისურვებთ ორშაბათამდე 19 საათზე შეხვდებით ჩვეულად. კარგად ზანდებოდეთ. ჩვევებით. დაგეგმეთ და განახორციელეთ აქტივობები ისეთ გარემოში, რომელიც თანაბრად ხელმისაწვდომი იქნება სხვადასხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის. გულწრფელად უთხარით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანს, რომ არ გაქვს საკმარისი ინფორმაცია მასთან ურთიერთობის შესახებ. ეტლით ან ყავაჟნით მოსარგებლე ადამიანთან საუბრისას, ისე განთავსდით, რომ თქვენი თვალები ერთ თონეზე იყოს. პატივი ეცით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის პირად სივრცეს, ეტლით და სხვა დამხმარე საშუალება მისთვის ხელშეუხებელი სივრცის ნაწილია. რა უნდა ვიცოდეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთან ურთიერთობისას? ნუ მიიღებთ გადაწყვეტილებას საკუთარი შეხედულებების საფუძველზე. ვკითხეთ მას და საჭიროების შემთხვევაში მის თანხლებ პირს, რა მოსწონს, რა უყვარს ან რისი სურვილი აქვს. მხოლოდ მომართვის ან მისგან ნებართვის აღების შემთხვევაში გაუწიეთ მას ფიზიკური ან სხვა ტიპის დახმარება. პატივი ეცით მის დამოუკიდებლობასა და ავტონომიას. არ მოიხსენიოთ პირი მისი დიაგნოზით და ან დიაგნოზთან დაკავშირებული კნინობითი სახელით. ყოველთვის მოიხსენიეთ ის სახელითა და გვარით.